გაატარე ჩვენთან ერთად ვალენტინობის დღე გამორჩეულად და განსაკუთრებულად. ვიპოვეთ თბილისში ერთადერთი სივრცე, სადაც შეგიძლიათ უყუროთ ფილმებს და მიირთვათ ზუსტად ის საჭმელი, რა საჭმელსაც ფილმებში მიირთმევენ. ჩვენ წამოვედით Pretty Woman-ზე. გარემო იყო ვალენტინობის შესაბამისად ძალიან რომანტიულად მოწყობილი: სანთლები, ვარდები, გულები, ბუშტები და ახლა ზუსტად ის მომენტია, რასაც ფილმში მიირთმევენ. მეც უნდა დავაგემოვნო. ერთ-ერთში და ყველაფერი იყო ძალიან გემრიელი. იმდენი ვჭამეთ, რომ ბოლოს ვეღარ ვჩერდებოდი. ყველაზე გემრიელი იყო ეს ბოლისკები და გავგიჟდი ისე მომეწონა, მთელი პორცია შევჭამე. რაც კი ფილმში მიირთვეს: საჭმელი, სასმელი, თაუზმე, ბახშამი, ყველაფერი დავაგემოვნეთ და ეს იყო ძალიან განსაკუთრებული და გამორჩეული საღამო ჩემთვის. მსგავსი გამოცდილება ჯერ არასდროს მქონია. სხვათვის ეს მომენტი ძალიან მიყვარს ამ ფილმში და ამ გამყიდველის სახე. ხარია რომ გვაქვს შესაძლებლობა ასე განსაკუთრებულად გავატაროთ საღამოები.